მოგესალმებით, ეს აგრო სიახლეებია და როგორც ყოველთვის მე ჟურნალისტი ბელა გელაშვილი გიყვებით რა ხდება რეგიონებსა და სოფლებში. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. Ნარჩენების ეფექტური მართვით მისგან სარგებლის მიღება შესაძლებელი. Სახელმწიფო უნდა ცდილობდეს ნარჩენების წარმოქმნის მინიმიზაციას, უკვე წარმოქმნილის სეპარაციას და რეციკლირებას. Როგორ მართავენ ნარჩენებს საქართველოს რეგიონებში? Განვითარებადი ქვეყნების მსგავსად, საქართველოშიც ნარჩენების მართვა ეროვნული, რეგიონული და ადგილობრივი მნიშვნელობის გამოწვევებს ფინანსურ და გარემოსდაცვით პრობლემებს უკავშირდება. Საქართველოს გარემოსდაცვითი ვალდებულებები, მათ შორის ნარჩენების მართვა, ევროკავშირის კანონმდებლობასთან საქართველოს კანონმდებლობის ჰარმონიზაციის პარალელურად აქვს. Რა მდგომარეობაა საქართველოს მუნიციპალიტეტებში ამ მხრივ, ვინ უკეთ მართავს ნარჩენებს, ანუ ვინ არის ყველაზე სუფთა? Ამაზე უპირველესად მოდით ვნახოთ ჩვენი მომზადებული რეპორტაჟი და შემდეგ უკვე წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, რომელთან ერთადაც დეტალურად გავშლით ამ საკითხებს. Ცოტა ხნის წინ კონკურსის სუფთა რეგიონი დაჯილდოების ღონისძიება მე-6-ე დაღინიშნა. Გამოვლინდა საქართველოს ყველაზე სუფთა რეგიონი: ქალაქი, რაიონი, სოფელი, დაბა, ქუჩა, ეზო და აივანიც კი. Როგორც ღონისძიების ორგანიზატორი ამბობს, 2021 წელს სისუფთავით განსაკუთრებულად მთიანი რეგიონი გამოირჩეოდა. მთიანი რეგიონი ძალიან აქტიური იყო. Ძალიან განსხვავებულია იმით, რომ ფაქტიურად მთელი საქართველო დაფარა კონკურსმა, ძალიან ბევრი სურათებია წარმოდგენილი საკუთარი ეზოების, საწარმო ეზოების, ასე რომ კომისიას ცოტა გაუჭირდა არჩევანი. მიუხედავად ამისა, მაინც კომისია ძალიან მკაცრი იყო, მაგრამ ჩათვალა, რომ წელს ვერ გამოვიტანეთ მეცხრე ნომინაცია, რომელსაც ქვიოდა ლურჯი ნაკადული. Შემდეგ წელს ვიმედოვნებთ, რომ ეს ნამდვილად იქნება, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის საქართველოს. Სუფთა მუნიციპალიტეტი გახდა ზუგდიდი, სუფთა ქალაქი ლაგოდეხი, სუფთა დაბა დაბა მესტია. ნომინაციაში სუფთა რეგიონი 2021 გამარჯვებულად ზედიზედ მეოთხედ კახეთი დასახელდა. Გამოვლინდა სუფთა ქუჩაც, რომლის წოდებაც ბოლნისში მერაბ კოსტავას ქუჩას მიენიჭა. ნარჩენების მართვაში წინ გადადგმული ნაბიჯის სიმრავლის გამო კონკურსის კომისიის გადაწყვეტილებით სიგელები გადაეცათ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებს, მათ შორის მცხეთა-მთიანეთს. რეგიონს ცოტა ხნის წინ ნაგაუმკრები მანქანა იაპონიის საელჩო მაჩუქა. Რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე დონორი ორგანიზაციების ჩართულობა და ასევე ძალიან კარგად თანამშრომლობს მუნიციპალიტეტები, მათ შორის სხვადასხვა მიმართულებით იაპონიის საელჩოსთან. იყო ახლა მაგალითად ჩვენს მუნიციპალიტეტში კონკრეტული გრანტი მისცეს, ანუ გამოუყვეს სწორედ ამ მიმართულებით, რომ შეუძინეს ერთი მანქანა, შეიძინეს აი ახლა უკვე ელოდებიან, ესე ვთქვათ, ტრანსპორტის მიღებას. ამიტომ საერთაშორისო ორგანიზაციები, საელჩოები, დონორები ნამდვილად ჩართულები არიან და უმნიშვნელოვანესია. თუმცა აუცილებლად უნდა აღნიშნო აქვე ცენტრალური ხელისუფლების დიდი მხარდაჭერა. თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა, ეს არ არის პრობლემა, რომელიც მარტივად, ესე ვთქვათ, თუნდაც ერთი კონკრეტული შესყიდვით მოგვარდება. ეს არის დროში სამუშაო, რა თქმა უნდა. სამწუხაროდ ჯერ კიდევ არ გვაქვს ისეთი მდგომარეობა, რომ ერთი ხელისმოსმით ის რა რესურსიც გჭირდება და რა თქმა უნდა, ამას საკმაოდ დიდი თანხები ჭირდება ერთ ხელისმოსმით გადავჭრათ, მაგრამ დარწმუნებული ვართ, რომ ერთად ცენტრალურ ხელისუფლებასთან, ადგილობრივ ხელისუფლება ერთობლივი მუშაობით, სხვადასხვა ორგანიზაციების დახმარებით და საერთაშორისო ჩვენ მეგობრების და საელჩოების დახმარებით ნამდვილად გადავჭრით აღნიშნულ პრობლემებს ეტაპობრივად. როგორც მცხეთა-მთიანეთის რწმუნებული ამბობს, მთიან ზონებში ამჟამად ნარჩენების მართვის ნაკლები პრობლემაა. Რეგიონის მთავარი გამოწვევა ლარსის საბაჟოსკენ მიმავალი ავტომაგისტრალია. რა შეეხება კონკრეტულ მთიან რეგიონებში, თაში კიდევ ვიტყვი, რომ უფრო სასიხარულოა, რომ აი მართლაც თვითონ უფრო ურთხილდებიან, ესე ვთქვათ, ზევით მთიან სოფლებში, რა თქმა უნდა, ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობა ჩართული და მათ აქვს მთავარი განხილვა. ჩვენი მთავარი გამოწვევები არის ცენტრალური მაგისტრალები, სკვერები, პარკები და ის ხალხმრავალი ადგილები, რა თქმა უნდა, სადაც ძირითადად უწევს ადგილობრივ მოსახლეობასაც და სხვა იქნება ეს უცხოელი ტურისტი თუ ჩვენ ადგილობრივი ტურისტი. გვაქვს ნამდვილად ცენტრალურ მაგისტრალზე საკმაოდ რთული
მდგომარეობა ამ მხრივ, ვინაიდან ვიცით, რომ იქ არის ხოლმე შეფერხება ტრანსპორტის, ასე ვთქვათ, ავტოგადამზიდავი, დიახ, გზის პირა და საკმაოდ რთული ბრძოლა გვიწევს ამ შემთხვევაში იმ კონკრეტულ ლოკაციებზე. Dreis მდგომარეობით, ასე რომ ვთქვათ, მოკლევადიანი და პირდაპირი გამოწვევა ნამდვილად ყოველდღიურ რეჟიმში, აბსოლუტურად მერიის თანამშრომლები, დასუფთავების სამსახურის წარმომადგენლები ყოველდღიურ რეჟიმში უწევთ მათ მუშაობა, თუმცა საკმაოდ რთულია მაინც რომ იყოს დაცული ისეთი სისუფთავე და მივიღოთ ის შედეგი, რაც რეალურად გსურს, მაგრამ ყოველდღიურ რეჟიმში აი თანამშრომლები აკეთებენ მაქსიმუმს იმისაც, რომ შეინარჩუნონ ნამდვილად გარემო სისუფთავე. Ჩვენს კითხვაზე მცხეთა-მთიანეთის რეგიონის რომელი მუნიციპალიტეტია გამორჩეულად აქტიური ნარჩენების მართვის მიმართულებით, რწმუნებული გვეუბნება, რომ საკითხით ოთხივე მუნიციპალიტეტი თანაბრად დაინტერესებულია. Სწორედ აქ ვძნობ ჩვენ ჩართულობის აუცილებლობას და მნიშვნელობას სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციის, რომ გატარდეს თანაბარი პოლიტიკა, ყველას ჰქონდეს თანაბარი ჩართულობა და ნამდვილად ოთხივე მუნიციპალიტეტი მართლაც ერთნაირად ცდილობს ყველანაირი ყველა იმ ღონისძიების გატარებას, რომელიც ერთობლივად ჩემოდის, იქნება ეს ორგანიზაციებიდან, ხელისუფლებიდან თუ ასე შემდეგ. Მართლაც ერთობლივად ატარებს ყველა და ამაში ვართ სწორედ ჩვენ ჩართულები, რომ ჰქონდეს საერთო პოლიტიკა რეგიონში. Parlamentis regionuli politikisa da tvitmartolobis komitetis tavmjdomare Sozar Subari aghiarebs rom narchenebis martvashi tsinsulis miuxedavat sakartvelo sasurvelisgan jer kidev shorsa. Zalien shors vart im sasurvelisgan romelsats unda mibagzio tavtsileblat polotslebshi zalien bevri rame gaketda zalien bevri ari narchenebis saqrelebi moqesrigda თითქოს საზოგადოებამაც, ხალხმაც რაღაცნაირად კულტურა გამისარდა, რომ ისეთი ინტენსივობით აღარ ხდება ნაგვის გადაყრაბუნებაში, მაგრამ მაინც ჯერ კიდე ძალიან ბევრი რამე გვაქვს სასწავლი, ბევრი რამე გვაქვს დასახვეცი და ნარჩენების მართვის სისტემებში საქართველოს წლებია ეხმარება შვედეთი. And from the side of Sweden we have been supporting Jordan partners. შვედეთის საელჩოს სახელით ვარ აქ წარმოდგენილი. მიხარია რომ სუფთა რეგიონის ბორჩი ვირიცხები. ძალიან სასიხარულოა რომ ჩვენ საქართველოს ვუდგავართ გვერდით. განიცადოს მნიშვნელოვანი პროგრესი ნარჩენების მართვაში. მიზანია მოსახლეობის მაღალი ჩართულობა ამ პროცესში, რაც სწორედ ასეთი კონკურსებით მიიღწევა. არავის სურს იცხოვროს ნარჩენებით დაბინძურებულ ქვეყანაში და ამაზე ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ. კონკურსის ძირითადი მიზანი ნარჩენების მართვის მიმართულებით საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, ასევე სტიქიური ნაგავსაყრელების და ზოგადად გარემოს დაბინძურების შემცირებაა. Როგორ ართმევენ თავს ნარჩენების მართვას საქართველოს რეგიონებში, ამაზე საუბარს უკვე ვაგრძელებთ ჩვენს ძალიან კომპეტენტურ სტუმართან ერთად, საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრები საქართველოს ხელმძღვანელი ნინო ჩხობაძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ქალბატონ ნინო. უღმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, სტუდიაში მობრძანებისთვის. ქალბატონ ნინო, ჩვენმა მაყურებელმა იხილა სიუჟეტი, აი ეს დაჯილდოება 2021 წლის სუფთა რეგიონის შესახებ და ფაქტობრივად ამ ღონისძიებაზე გამოიკვეთა ის შედეგები, რაც დაიდო 2021 წელს, ხო, კონკრეტული ჯილდოების სახით, კონკრეტული ტიტულების სახით გამომჟღავნდა ეს ყოველივე. ჩემთვის პირადად საინტერესო იყო, თქვენ თავად აღნიშნეთ, ჩვენ როცა ჩაგწერეთ, რომ წელს სამწუხაროდ ლურჯი ნაკადულის ნომინაცია ვერ გამოიტანეთ. Მიზეზი თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა იყო ამის მიზეზი? შეგიძლიათ გითხრათ, ეს ნომინაცია უფრო ახალია შედარებით, ვიდრე მანამდე არსებული ნომინაციები. Და ლურჯი ნაკადული ჩვენ გადავწყვეტეთ იმიტომ, რომ თქვენ იცით წყლის რესურსების პრობლემა, რომელიც გაგვაჩნია საქართველოს, მით უფრო რომ ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარე ჩვენ გვევალება ეგრეთ წოდებული საბანაო წყლების დირექტივის შემოყვანა რეალურად, ის უნდა იყოს სუფთა და იმ წყალში შეიძლება იბანაოს ადამიანმა, რომელიც იქნება სუფთა. Და სუფთა ჩვენი მდინარეები ვერ იქნებიან, იმიტომ რომ ჩვენ და სამწუხარო ძირითადი მასა ნარჩენის წლების განმავლობაში, დაახლოებით 30 წლის და მეტიც კი, ხვდებოდა მდინარეებში. ეს იყო ეგრეთ წოდებული საბჭოთა მეთოდი გაწმენდისა, ნაგავსაყრელებისაც მათ შორის, ნაგვით ირეცხებოდა მდინარე. წყალი ადიდდება მდინარე და წაიღებს ნაგავს, ამიტომ ჩვენ მოდით ჩავყარეთ.
Lurgi nakadulis am mizezit ro ჩვენ იქნებ გავაღვიძოთ თითეული სოფელი, გავაღვიძოთ თითეული დასახლებული პუნქტი. Თან ეს ტრადიცია წყაროსთან შეკრებისა კახეთშიც არსებობს, იმერეთშიც არსებობს, ყველგან არის. Ამიტომ თქვით რომ მოდი დავიწყოთ. Tu ce ყველა პატარა მდინარეს გავწმინდავთ, რომელიც ნაკადულად მოემართება, მაგ შემთხვევაში დიდი პრობლემა მოგვეხსნება მდინარეების დაბინძურებისა, იმიტომ რომ თქვენს გახსოვთ მაგალითად რამდენიმე წლის წინ, კი არა შაშანაც იყო, ბოთლები მოცურავე მტკვარზე. Იმიტომ რომ ეს შედეგი იყო არა იმიტომ რომ მტკვარში ჩაიყარა ბოთლები, არამედ შენაკადებში ჩაიყარა. Ძალიან დიდი რაოდენობა და პირველივე წვიმის დროს ეს ყველაფერი ჩამოვიდა მტკვარში. Ესეთი მოვლენები ჩვენ გვაქვს პრაქტიკულად ყველა რეგიონში და ნომინაციაში შემოსული იყო ერთი წინადადება კახეთიდან ახმეტიდან, მაგრამ კომისიამ ჩათვალა რომ ჯერ ერთი ვერ გადავამოწმეთ, იმიტომ რომ მიუხედავად ყველაფრისა არ ჩანდა ის აქტიობა, რომელიც ჩვენ გვჭირდება, რომ მოსახლეობა თვითონ უვლის. Ეს გვჭირდებოდა და მეორე გვჭირდებოდა, რომ ნამდვილად სუფთა უნდა ყოფილიყო. Ამიტომ წელს მაგალითად, როცა ახლა შვიდში ვაპირებთ, რომ გამოვაცხადოთ, ამ დღეებში გამოვაცხადოთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გავმარტავთ. Რა უნდა იყოს წარმოდგენილი ლურჯი ნაკადულის ნომინაციაში და როგორ? Მნიშვნელოვანია, რომ ჯერ ერთი სოფელმა თავისი წყარო წარმოადგინოს და თქვას, რომ ეს ნამდვილად სუფთაა და ისინი თვითონ უვლიან. Მარტო ნარც და იმას არ თამაშობენ წყაროსთან. Არამედ ეს ნამდვილად ის ადგილია, სადაც სოფელი იკრიბება და ნამდვილად მათთვის მნიშვნელოვანი წყარო არის, ეს ერთი. Მეორე, რომ ეს პატარა ღელე, რომელიც ჩამოდის, ან ნაკადული ჩამოდის, ხო, სოფელში სოფელი ამას უვლის და არ ყრის შიგნით განსაკუთრებულად არ ცხოველებს, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ ქონდეთ რაღაც აკრძალვითი მომენტი. Და ეს ნამდვილად უნდა ჩანდეს მთელი წლის განმავლობაში, რომ სოფელი უვლის. Გარკვეულ აქტივობებში. გარკვეულ აქტივობებში და სუფთავის არის. ეგულებათ ეგეთი მდინარეები. Თქვენ წარმოიდგინეთ, მე ჩემთა სამწუხაროდ, ცაგერმა არ წარმოადგინა თავისი ნომინაციაში თავისი მდინარეები და წელს აუცილებლად თხოვთ ცაგერის მუნიციპალიტეტს, რომ უფრო ყურადღებით იყოს, იმიტომ რომ მათ სოფლებში აქვს ძალიან სერიოზული ტრადიცია იმისა მდინარეებში არ ჩაყრისა, ნარჩენის, არც ნაგავის, არც სამშენებლო ნარჩენის, არაფრის, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ მათ ეს ტრადიციულად ჩამოუყალიბდათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ ადიდებულა მდინარე, იმიტომ რომ ნაშალი ქვები ჩაყრილა ან რაღაცა ყოფილა. Uvlian sa kutar dinarebs met sagerši rats nahe ra dinarebits nahe rogorisi subtavets nahe es zustat is dinarebia romlebits chven gvchirdeba da tan tavari momenti maints is ari ro tviton mosakhleoba etmanets mouzqodet mat qavdat erti bunebis komagi gvarde sakhelis amtsukharot ar makhsos magram romelmat ai es დანერგა საკუთარ მოსახლეობაში და ძალიან მინდა, რომ აი ესეთი მდინარეები მოხვდეს ჩვენთან ნომინაციაში. Ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მოდით გავჩერდეთ. Ჩვენ კიდე ერთი ნომინაცია ვერ გავაკეთეთ, ეს იყო ლამაზი აივანი. Მიუხედავად იმისა, რომ ბევრი იყო წარმოდგენილი, ჩვენ არ ვითხოვთ არქიტექტურულ გადაწყვეტებს. Ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო გამწვანება და ყოველწლი მწვანე აივანი ყოფილიყო. აი და ისე ყოფილიყო ეს მოვლილი, რომ ნამდვილად ეს ყოფილიყო და თან რაც მთავარია, ჩვენ არ ვითხოვთ რესტორნებიდან ამის წარმოდგენას, იმიტომ რომ მათ ეს მაინც ჭირდება თავისი მარკეტისთვის. ჩვენ გვინდა ზუსტად მოსახლეობისგან. გასაგებია, კაპიტანინო დაჯილდოებაზე ძალიან ბევრთან გვქონდა ჩვენ კომუნიკაცია და თითქმის ყველას ჰქონდა ერთი მესიჯი, რომ საქართველოში ყველაზე სუფთა ზონებად არის მთიანი ზონები. ხომ არ არის ეს იმითაც განპირობებული, რომ მთა საქართველოში ნაკლებად ათვისებულია
და პროდუქტის თუ სერვისების, ტრანსპორტირების პრობლემების გამო იქ მყოფი მოსახლეობა ცდილობს უფრო რაციონალურად გამოიყენოს ესე ვთქვათ პროდუქტები და შესაბამისად ნაკლები ნარჩენებიც რჩებათ ხოლმე როგორც წესი. იცით რა, ზოგადად ხალხი ფიქრობს, რომ ნაკლებად პრობლემატურია მთავრად, ასე არ არის სინამდვილეში. Ჩვენ გვაქვს საკმაოდ სერიოზული პრობლემები მცხეთაშიც, საკმაოდ სერიოზული პრობლემები გვაქვს ყაზბეგში, იქ სადაც სერვისი არ მიეწოდება, ვერ მიეწოდება, იმიტომ რომ შესაბამისი ტექნიკური აღჭურვა არ ყოფნით. სერიოზული პრობლემა არის თიანეთშიც. Იმიტომ რომ ვერ მიეწოდება ის პროდუქტი, ანუ ვერ მიეწოდება მანქანა, ვერ მოდის რიგზე, არ არის საკმარისი ტექნიკა, არ არის საკმარისი დაფინანსება მუნიციპალიტეტებში, რომ ამ სამსახურებმა იმუშაონ. ახლა ძალიან დიდი პრობლემაა, ხო, მცხეთა მთიანეთისთვის, ტრასაც და ყველა ის, რომ ყველას ძალიან ახლოს არის და რეკრეაციული ზონისთვის ძალიან საინტერესოა. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამას უფრო ის მითი, რომ თარი უფრო სუფთა, მე ვერ ვიტყოდი, იმიტომ ჩვენ და სამწუხაროდ მე მესტიაშიც მინახავს, მესტიის მუნიციპალიტეტი, მესტია დაბა მოხდა გამარჯვებულში, მაგრამ თვითონ მესტიის მუნიციპალიტეტი ვერ მოხდა, იმიტომ რომ არის ადგილები მესტიაში, სადაც ხევში არის ჩაყრილი დიდი რაოდენობით ნარჩენები. ეს ჩანს კატასტროფულად. მცხეთა მთიანეთის რწმუნებული ჩავწერეთ, თქვენ ახლა გარკვეულწილად შეეხეთ ამ რეგიონის პრობლემებს. ჩვენ მასთან გვქონდა ისე ვთქვათ ვრცელი ინტერვიუ და ამჟამად ამ ეტაპისთვის მან რეგიონის ყველაზე მთავარ გამოწვევად თქვენც დაასახელეთ აი ეს ლარსის მიმართულებით ლარსისკენ მიმავალი ავტომაგისტრალი დაასახელა. როგორც ეკოლოგიური მდგომარეობით გულისხმობ გამონაბოლქვს და ემისიებს, ასევე ნარჩენები, მყარი ნარჩენების სახით. თქვენ თუ ეთანხმებით მას, აი რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით და ამის გარდა კიდევ რა გამოწვევებს ხედავთ ამ რეგიონში? ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პრობლემა ორ მხრივ. ერთი არის მყარი ნარჩენების ნაწილი და მეორე არის თხევადი ნარჩენები, მოდი ვთქვათ, საკანალიზაციო სისტემების არარსებობა რეგიონში. ეს კიდე დამატებითი თემაა. Da, ძალიან მძიმე თემა. Იმიტომ რომ ხალხს არ აქვს ამის საშუალება და განსაკუთრებით ეს დამდგარ ტრაილერებს ამის საშუალება საერთოდ არ გააჩნია. Და ეს არის ბუჩქი, მეტი არაფერი აღარ გამოდის და რეალურად არის მართლა სერიოზული პრობლემა, როცა რამდენიმე დღის განმავლობაში ეს ტრაილერები დგანან ერთად. გზაზე ნარჩენების გადაყრას ჩვენ სამი უწყება გვაქვს ნარჩენების მართვის კოდექსით, ვინცე დამხედველობას უწევს. ერთი არის გარემოს დაცვის სამინისტროს ზედამხედველობის სამსახური ინსპექტორატი, მეორე არის ადგილობრივი თვითმმართველობის ზედამხედველობის სამსახურები და მესამე არის საგზაო პოლიცია. აი საგზაო პოლიციის გააქტიურება გვჭირდება ჩვენ რეგიონებში იმისთვის, რომ ნარჩენი არ გადაიყაროს მოძრავ მანქანებიდან და ისევე როგორც არ გადაიყაროს ტრაილერებიდან და ამ დამდგარ იმაზე. ეს ერთი ნაწილია და მეორე ალბათ ჩვენ უნდა ვიფიქროთ, როგორ უნდა ქონდა ერთხელ ეს იდეა, ბოლომდე ვერ მივყვანით და შევეცდებით, რომ შემდეგ წელს აუცილებლად მივყვანოთ, რომ საგზაო ნიშნები დავამატოთ და უთხრათ ადამიანს, სად შეუძლია გადაღაროს ნარჩენი. მითითება გაუკეთოთ. იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ ჩვენ ტრასა არ დავიცვათ ნარჩენისგან. იმიტომ რომ ჯერ ერთი ბოთლი გადაგდებული მოძრავი მანქანი და საავარიო სიტუაციას ქმნის. ნამდვილად. ეს არის ძალიან სახიფათო. ანუ ფაქტობრივად ეკოლოგიური პრობლემის გარდა საავარიო სიტუაცია, ბოთლი, რომელიც არის შუშის, რომელიც გადაგდებული აგრეთვე საავარიო სიტუაციას ქმნის და ცელოფანი, რომელიც გადაგდებულია ან ნაგავი გადაგდებული მოძრავი ავტომანქანიდან ან სატრანსპორტო საშუალებიდან აგრეთვე საავარიო სიტუაციას ქმნის უკანა წამოსვლელ მანქანისთვის. ამიტომ ეს ძალიან უნდა გამკაცრდეს.
Kapten, noi suntem tretantianețe regiunii Daubrundebi. S-a interesat conica de Sahedida Drogurčans, ramdinat act Europs, act globului municipalitetebi am regiunii. Este tot ca utari debis, inițiative bis generire bașida, guaxtuara, centralul Heli suplebastan, mati, este tot ca ședegiani coordinații șemtuhovebi. Mie m-a gălte ce mi-a zis la ghetuhatru, s-a mod act Euriam Tcheta. Am trecut în municipalitatea Pșoris, s-a activuri în bolo perioadă, ce gândesc că trebuie tare dușe de municipalitate, mi-a luat și mi-a luat și mi-a luat Tumca dușe ca zalia dite problema tavisi nagau sakralis, romelic ciho tavis drosa kakseli sapčota period, če bi da bim dinari spira sari da, me tkveni televizii izmešu obit, albat kola donors mi martal, tu im doru čuje namas vermo verevit. Ik zalia seriozuli problema, da marto dușe tis municipalitetis sakseleps da šesadzile bloba se znam dula tare mateba, da čum čirdeba, am istoriuli da bim zurebis keris mohsne. Interesat să ne zetrăm din areziarees. Da, să cum aud activuria municipalității smeri, mă verbuit cu ro activuria arari tianetis an emis azbegis, magram, tot ameti, zalis meva, certebat, mat. Aha, gansho, ba, aha, eteti indicatorii, romil, ce încă concursis, pirobeb și gamo, etele. Act tu arasat mianiezo. Actuara care este damușau ara. Sakmiani ezo narčenebis martvastan mimartebis. Ah, kasatebi. Sakmiani ezo imas ro daerkva, me mesmis ro agreva mohta tznebebis, mare sakmiani ezo autsilebloba ari narčenebis martvis situatsiaši, mat unda kondet is ezo, unda kondet garaži teknikis, unda khtebodes, anu tskhaurebis sadats ikneba es mankanebi shenakhuli, unda kondet samretskhao. Anu trasaze gasuli mankana romelic agrobs nagavs unda irecxebodes da shemosuli mankana unda irecxebodes. Urnebi unda irecxebodes da es ari autsilebeli pirkva. Rotsa am or municipat tianets albulde kapartuli da arts ese vtkvat qasbeks es unda iqos gaketebuli. Es ari autsilebeli piroba stori martvis. Smartomat are certe probleme, tel sa catolici pe un municipal de tepșia, e problema, magra. E sarari iseti sac meromelț municipal de tepșia, ma verga tacinas. Ca să vedem, e sarari am șemt hoveși am municipal de tepșia, scazbex, ide dama teviti problema, cu daurtan mi mertepași, dar ato imitor cu dauris egret sotemul se dam hedveloba, dahmare bai, hot pilis, mata vistase, mereu în vețe petit. Vinari bolus da bolus pasul schebeli, a fi hot zalia de ti problema, ca bolus da bolus vin agroeps narcens cu daurși. Tu e gespite turistului obiecte. Ce-ați comandat? Am să vă știți că sunt felicit să mare, ba tit că sunt azbegi de mancane, bici mă dismare, ai iho periodi, ori ți listi în ați tovi romovi, de nagav și iho, în telegu dauri. Te-ai problema, ahmoște. Anu că te anam veri mohrehta. Amit o vam bupro. Cven am sistema, și că mențalian de din medii macro, azbegi să nacene bici martuis, că e cum așem tu e bilumeniți, e hlova da, e țureba ta, bici municipal, nacene bici martuis, că e cum asta, ori e tăs osta sami dan, ma ta hali unda conde tu cu e. Imedi macro, așa tu cu atu, e argatic nebagați, e rele pasohis, că bilobe pe el, eserti. Tianet ucis tehnica, zogadat, da mancane bisrao de noba, i se veru cu caspec, ucis se sta, ceta se zara, da alhenili, da art tușeț. Ubraut vam vă pro, cven ragat snairat, sa zogadat, ba unda mi vehmarot, pa la municipal, da ceha, caspec, scola zi carni și musaul, iar turismit. Și să vă amintesc, mat și uzlet, promet, i tan hebi gamohon, n-ar ce ne bis martui, spui, simt, esari, misi sa vizit o barati, mara pirul, da, uți cu cac mi-a neazotit, pare hebit, da, s-a vreț hautin, om, îl cir de ma, am mancane, sta tehnica, s-o mă să sună moim sahor. Am tom,
ეს არის მათი პრეროგატივა. ეხლა რაც ეხება ცენტრალურ ხელისუფლებასთან ურთიერთობაზე. ისევ დუშეთი და მცხეთა აღმოჩნდა უფრო აქტიურები, ვიდრე ყაზბეგი და თიანეთი. ეხლა მე შემიძლია მთელი რეგიონების მიხედვით ყველა მუნიციპალიტეტი თქვა, ვინ უფრო კარგად აქტიურობს ცენტრალურ ხელისუფლებასთან. საწყედად არ ვაპარაკო, უბრალოდ ბევრი სამუშაოა გასაკეთებელი და ძალიან მნიშვნელოვანია ამოღების მომენტი. ეხლა რაც ეუბნება ცენტრალურ ხელისუფლება, რომ თქვენ მარი მაინც უნდა გახადოთ მომსახურება. ბიუჯეტები რო ყოფენ ფულს, ეს არის ცენტრალური ბიუჯეტიდან აღებული თანხები ძირითადში. Da, აგრეთვე მომსახურეობის სერვისი უნდა იყოს ამოღებული. Მე არ დავასახელებ ახლა მუნიციპალიტეტებს, მაგრამ ბევრ მუნიციპალიტეტში საკრებულოებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ სერვისის მომსახურება ნულოვანი შეაფასეს ფიზიკური პირებიდან. Რაც არ არის. Tarifi არ დაუწესეს მომსახურებას. Ეს არ არის სწორი. Არ არის სწორი. Კანონს კაფიოთ აღნათქვა. Რომ მოსაკრებელი ამ სიტუაციაში შეიძლება ადგილობრივმა თვითმართველობამ მოიხოს. Თან შეზღუდულია კანონს, ანუ სამლარზე ზემოთ საკრებულო ვერ მიიღებს. Ოჯახიდან მხოლოდ 4 პირი შეიძლება იყოს. Ანუ ეს წევრი არის აღარ გადაიხდეს მარტო 4 იხდეს და სოციალურად დაუცველები არიან გარანტირებულად განთავისუფლებული. Ჩემი პირობა მე ვიტყოდი. კაფიოთ უწერია ეს რეგულაციაში. Რატომ არ ვიყენებთ ამას ბოლომდე? Და რატომ არ არის ბოლომდე აღრიცხული იურიდიული პირები, რომლებიც არსებობენ? Იმიტომ რომ იურიდიული პირმა უნდა გადაიხადოს, მას 25 ლარზე ზემოთ არ ახდევიებენ. ესე არის ისევ კანონში. Ანუ ხო ხვდებით, რომ საკმაოდ შეღავათიანადაა გაკეთებული კანონის მოთხოვნა. Თავარია ხა ადგილობრივმა თვითმართველობებმა ეს ასახონ დავის რეგულაციებში. Და ამის მსაუბრობ ჯერჯერობით აქამდე კონკრეტულად ახლა სანამ ბოლოდ ესე თქვა შემაჯამებულ კითხვას დაგისვამთ, ისევ ერთი კითხვა მცხეთა მთიანეთზე მექნება, რამდენად აქვს ამ რეგიონს შანსი ლურჯი ნაკადულის ესე თქვა ნომინაციაში მოხვდეს შემდეგ წელს? აქვს არა მარტო. კაპიტონინო, მწვანე ეკონომიკის აუცილებლობაზე დღეს უკვე თითქმის არა ვიტყოდი, მთელი ცივილიზებული სამყარო თანხმდება. მოდით ძალიან მოკლედ რამდენადაც შესაძლებელია გვითხარით, რა კეთდება ამის ხელშესაწყობად ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში. აი, მაგალითად, ბოლო პერიოდში, ბოლო წლებში რა ყველაზე ისეთ მნიშვნელოვან ხელშესაწყობ პროგრამას ან რაღაც წინ გადადგმულ ნაბიჯს გაიხსენებთ? ცირკულარის გაკეთება, აქ თქვენ ბანერზე წერია, აი ეს ნიშანი რეციკლირების, ეს უნდა იყოს ყველას საზრუნავი, მოდი ვთქვათ ესე. თითეული მოქალაქესი და სამწარმესი. ამიტომ წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების შემოყვანა ეკონომიკაში არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. Მადლობა ასეთი საინტერესო აქცენტებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, დაგიმშვიდობებით. Მე კი მაყურებელს ვეტყვი, რომ საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრები საქართველოს ხელმძღვანელი ნინო ჩხობაძე იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით ნარჩენების მართვაზე. აგროსიახლეები ამ დროისთვის დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს ერთკვირაში. მანამდე კი ჩვენი გადაცემის ნახვა შეგიძლიათ აგროგარემოტივის მაუწყებელთა ალიანსის წევრი რეგიონული მაუწყებლების ეთერით, აგრეთვე ვებგვერდზე. აგროგარემოჯი და Facebook-გვერდზე აგროგარემოტივი. ნახვამდის.